გოგაწუაი ასე რომ ეს ბოდიში გაგაწყვეტენ ამდენ უკრაინაში არის და ორმაგი პასუხისგებლობა აქვს იმიტომ რომ პირველად გას ის კამერის წინ და ამ ჟურნალისტი მანჩი გაბელია რომელიც იმყოფება უკრაინაში გოგასთან ერთად მაკუნა ჩაანაცვლამან არის ოპერატორი და უჭირავს მას უზარმაზარი კამერა ამიტომ მინდა რომ გოგასთან დავიწყოთ დროულად საუბარი გოგა პირველ რიგში გვითხარი ხომ არ ღელავ კამერის წინ გამარჯობათ მოგესალმებით არა არა ალო ველოვარფს. შენ იმხელა გამოსწილება გაქვს დარწმუნებული ვარ ამასაც კარგად გაართმევთ თავს გაართმევთ თავს პირველ რიგში მოგხვევი როგორი რა ხდება ეხლა ამ მომენტში რა სიტუაცია იმიტომ ჩვენ ვისაუბრეთ რა ხდებოდა მაკუნას მანდყოფნის დროს ახლა რა ხდება უკრაინაში ეხლა ამ დროისთვის არ შემშვიდია ჯერჯერობით ან ვართ ესე ვაშუქებთ ეხლა საავდგომო პროცესს მე და მაკუნა მე და მანჩი მანჩი რაც შეეხება ეხანდელ სიტუაციას, ეხა ჩვეულებრივად ანუ კიევში სიწმარეა, ამ ცუდას არაფერი არ ხდება, არც განგაში ჩართულა, დღესთვიალი დღეა. ჩვენ უნდა გავაშუქოთ ეხა საავდგომო სიტუაცია მე და მანანა მანჩი. და მოკლედ დღეს ვაპირებთ აქ რომ შევხვდეთ ანუ აღდგომას და ტაძარში გავაშუქოთ აქაური სიტუაცია, როგორ ხდებიან აღდგომას და კვერცხებს როგორ აკეთებენ, პასკებს და ასე შემდეგ. დედა, რა კარგია. აი, საინტერესოა სამზადისი, ანუ ქვეყანაში, რომელიც ნუ პირდაპირ თქვა და ესე ცივად ნამდვილად აოხრებულია რუსეთის მიერ, რა ხდება, იმიტომ რომ აღდგომის დღესასწაული ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე მეტად იმედის მომასწავლებელია და აქვს თუ არა, უკრაინელებს აქვს თუ არა ეს იმედი და რა ხდება, როგორ ხდებიან ამ წინვალე დღესასწაულს უკრაინაში? ყველას აქვს კარგი განწყობა, ყველას გონია რომ უკრაინა გაიმარჯოს, მალე დასრულება ეს ყველაფერი და ხალხი არის, ანუ ჩვეულებრივად მოდის, ძალიან კარგად, ბევრი ხალხი მოდის, ძალიან ემატება დღე, ანუ ეხლა ჩვენ გავართ გარეთ, ჯერ ჩვენი შესვლა უნდა გაირკვეს, ანუ აკრედიტაცია რაზრაშენიას ეძახიან, როგორც არის და აქ მოახერხეთ რამოდენიმე ადამიანის ჩაწერა, გარეთვე, შეგნითაც ცოტა რაღაცები ვიმუშავეთ ეს დასაწყისისთვის, მაგრამ აცი შეგრით უნდა შევიდეთ, შეგნით და უფრო მეტ რაღაცებს შემოგთავაზებთ მერე. დანარჩენი ჩვეულებრივად განწყობა კარგია, ანუ ხალხი მოდის აღდგომა, აღდგომის დღესასწაულს აღნიშნავს. ყველა სუხარია ჩვენ რო ქართველებს ხედავენ. გოგა, ეგ გასაგებია. ხმარებით. ეხა ეს დღევანდელ მდგომარეობას ყვები. ხო და ამდენი ხანია მანდხარ, ხო რაღაცა გეკნებოდა ესეთ სიტუაციები? ხო. კი, კი, როგორ არა მოხს, კი, ძალიან ბევრი არის აქ, აი, იმდენი არის გასახსენებელი და იმდენ რაღაცაზე შეიძლება საუბარი. ამას ძალიან დიდი დრო დაჭირდება. ერთ-ერთი იყო ყველაზე ისეთი, რომელიც დამამახსოვრდა, რომელიც ძალიან აი რაღაცნაირი იყო, აი მე ძალიან ბევრ ომში მომიწია მუშაობა, მაგრამ ეს სასწაული იყო ეს რაღაც, აი ბოროდიანკაში რაც ხდებოდა. თავისი გზა, ჩვენი ძალიან დიდი ხნის მოძრაობა მანქანით იქ, ბევრი ისეთი რაღაცები შეხვდა, რომ ჩვენს თავზე მოგვიწია მე და მაკუნას რაღაცების აღება. იმიტომ რომ რაღაც კოდი მოგთხოვეს იქ, იმ კოდის მერე უკვე თუ შეხვიდოდი, შენს თავზე პასუხი უნდა გეგო, ანუ თვითონ გვითხრეს იქ საგუშაგოზე, რომ ანუ ვერ გაგიშობთო თავიდან და მერე ისე მოხდა, რომ ხელი ხვეწრა მუდარის შემდეგ შეგუშვეს და თქვენს თავს დააბრალეთ რამე თუ მოგივოთო, ანუ დაანაღმულები იყო სულ რა, სანამ ბოროდიანკამდე შევიდოდით და რაღაცა ეტაპზე, მაგრამ გოგამ უკან დახევაზე ორივე გეკითხებით, აი მაშინაც კი როდესაც გაიარეთ ეს საგუშაგო, უკან დახევაზე არ გიფიქრიათ არც ერთი წამი? არა, არა, ანუ იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რაზეც მივდიოდით, გვინდოდა განსხვავებული რაღაცები გაგვეკეთებია მალე დროულად, რაც შეიძლება რომ მოგესროს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მანდ ინტერნეტზეც პრობლემაა და რაღაც ისე გვიწევდა ისეთ რეჟიმში მუშაობა და ისეთ იმაში, მაგრამ ბოროდიანკა არის, აი რავი, აი ეგეთი რაღაცა არაზრუს არ ვინახავ ცხოვრებაში, ვარ მეც ვერ ხვდები ეხა დღემდე იქ რა ხდება, იქ არის საშინელება და ფილმი, აი რავი, ძალიან ბევრ განვარ მე ნამყოფი, აი ძალიან ბევრ სიტუაციაში ყოფილვარ, მაგრამ ესეთ რაღაც მართლა არ ვინახავს არსად. ეს სათამაშოები, ეს ბავშვების ქუდები, ეს რაღაც დეტალები იქ, აი სულ ანგრევები, ეს კორპუსები შუაში გახლეჭილი და ნუ მათ შორის ნაღმებიც ძალიან ბევრი იყო და ეხაც არის დღემდე და დღემდე მიდის ნაგრევებში ადამიანების ძება და ძალიან ცუდი სიტუაციაა იქ. მე და მაკუნას რაც შეგვეხება, ყველანაირად ავეწყვეთ ერთმანეთს, მაგრად გვესმის ერთმანეთის, ანუ მაკუნას უკვე თქმაც არ ჭირდება, ანუ რა გვინდა ერთმანეთს როგორ რანაირად და აი ესე შევეწყვეთ და ყველანაირად გვერდში ამოვდექით ერთმანეთს და მაქსიმალურად ვცდილობდით რომ უსაფრთხოდ გვემუშავო და ღვთისწყალობით ყველაფერი კარგათაა და კარგათაა ვართ და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. გოგა,
მკითხე. რა მაინტერესებს იცი? როცა მაკას სიცხე ქონდა. კამერაში. იმას უყურებდი. შენ უვლიდი. აი ეს მზრუნველობა შიში იყო თუ რა იყო? Ხო, ნუ ერთ-ერთი შიშიც იყო მერე ის, რომ ჩვენ გვიწევდა ისეთ ადგილებში წასვლა ყოველდღე, მაკუნას გარეშე, ხა მაინც ხო ხვდებით, ანუ მარტო კადრები მექრებოდა, მაკუნაც მჭირდებოდა, რა თქმა უნდა, და მინდოდა რომ კარგად ყოფილიყო და შესაბამისად თან უვლიდი და თან მინდოდა რომ საქმისთვისაც მალე გამოჯანმრთელებულიყო, რა საქმისთვისიყო მარტო. გოგა, მაკურო ჭირდებოდა გაჩვენებს, ეხა რა ჩამოვა, მოიცა? ესე არის, ესე ჭირდება ყველა საქმე. მიმართე შენს ოჯახს, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობენ ალბათ. რას ეტყოდი? კი, კი, რა თქმა უნდა. რავი, ანუ დედა მენატრება ჩემი, ძმა მენატრება ჩემი, პატარა მენატრება, რა თქმა უნდა და მალე დავბრუნდები მოკლედ და ყველაფერი კარგად იქნება. მოგებული, გამარჯობა. ყველაფერი გაბოლო კითხვა მინდა დაგისვა. უკრაინა გაიმარჯოს. გაიმარჯოს, გოგა. ახლა როგორც ადამიანს ისე გეკითხები, არა როგორც ოპერატორს, რომელსაც ძალიან განვითარებული გაქვს ეს ინსტინქტი ოპერატორის და ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ ჩვენ ყოველთვის ვიყოთ ინფორმირებულები. როგორც ადამიანები ჩვენ თბილისში აქ დავიღალეთ, ემოციურად გადავიწვით ყოველდღე ამ ყველაფერ ჯოჯოხეთის ყურებისას. როგორია შენი ემოციური მდგომარეობა დღეს? შენ კვლავ კამერით ხელში ყოველდღიურად მუშაობ და აგზელებ მუშაობას. დაიღალე შიგნიდან, გაქვს რაღაცა ის სასოწარკვეთის თუ ხელის ჩაქნევის განცდა თუ არა? აი, როგორ გითხრათ ახლა ჩვენი ენით, ანუ ყველა მიცის ეს ყველაფერი. მე აქ ვარ უშტატიოთ, ანუ შტატივიც არა მაქვს წამოღებული და ეს ჩვენი დიდი კამერა იცით ალბათ, ანუ წონით და იმით როგორ არის. ძალიან ბევრი კილოგრამი. ასე შემდეგ, იმიტომ რომ აქ ისეთი სიტუაცია. კი ბატონო, და ანუ ისე ვარ უკვე ისე მივეჩვი ამ რაღაცას, რომ აი არაფერს არ წარმოადგენს ეს ჩემთვის, ანუ ჩვეულებრივად, ანუ ყოველდღე, ანუ ვიცი ჩემი გრაფიკი, რეჟიმი და ისე შევეჩვი, რომ ეს ჩვეულებრივი ამბავია ჩემთვის. შენი ბაირაქტარია რა. თვეზე მეტია აქ. მინდა რომ ჩვენი საუბრი დასასრულს, რადგან ვახსენეთ კამერის წონა და ის რომ შტატივი არ გაქვთ ადგილზე, ნუ გასაგები მიზეზების გამო, მანჩი გაბელიას უთხრა კიდევ ერთხელ ძალიან ძალიან დიდი მადლობა, რომ გმირულად გავურსვა კამერას. ხარზე უდევს. მანჩი და გადასარევად გაართვა თავი. გოგა, ძალიან დიდი მადლობა შენც, მანჩისაც და შედაპი დაბრუნებას გისურვებ ქვეყანაში, რაც თავარია დროულად. ბედნიერად. ბედნიერად.